რამდენ წარმატებას არ უნდა მივაღწიოთ მომავალში, რამდენ ტურნირზე არ უნდა გავიდეთ, ეს პირველი იყო და ესეთი ემოცია ალბათ აღარ იქნება და მაგითო ეს არის ყველა ვარიანტში ესეთი დღე არ უკვე მახსოვრება ცხოვრების ბოლომდე. ზოგადად მგონია რომ შანსი ჯგუფიდან გასვლის არის, იმიტომ რომ არც თურქეთია დაუმარცხებელი და არც ჩეხეთი. ტატო შენ გეზით ამ მოცელ მომენტში ევროპის ჩემპიონატზე რომელია ყველაზე ძლიერი გუნდი? რაზე იტყოდი უარს 65 ფეხბურთის ყურებელს და YouTube შორის. გამარჯობა დღეს. გამარჯობა. დღეს ჩვენთან არის თუმრა ტატო პაციკაძე. და ახლა ჩვენი ერთად დანახვით მიხვდებოდით, რომ განსაკუთრებული ეპიზოდი გეკეთეთ. დღეს მოდი ვისაუბროთ, ან გავიხსენოთ კიდევ ერთხელ უბრალოდ იმ დაუვიწყარ მაჩს, რომელმაც ყველა აგვავს სხვა ემოციებით. დინამო კალსაისი? არა, ხო, საქართველოს აბეზო. საქართველოს აბეზო. ტისელის თანამედროვე ახალ მოდელში. კი, რასაც უყურებ, ჯერჯერობით ძალიან მომწონს გამოსახულება. თამაშიც კარგი სანახავი იქნება ამ ტელევიზორში დარწმუნებულობა. ხო, თან განვიხილოთ ევროპის ჩემპიონატი, ჩვენი შანსები, ჯგუფიდან გასვლის შანსი თუ გვაქვს და ასე შემდეგ. დავიწყოთ. დავაი. ხე, ჩვენ შეგვიძლია რილაქსი ერთი ის დაჭერით. შევიდეთ YouTube-ზე. ესე მარტივად. ცოტა პირდაპირ ეს არაღადებული. რეგულია ჩავხოთ. ხო, რა მაინტერესებს, ან მოახერხე თამაშზე დასწრება თუ სადმე სხვა გარემოში? ხო, აი სტადიონზე ვერ წავედი, იმიტომ რომ გადაცემა მქონდა თამაშის მერე ეგრევე და ფიზიკურად ვერ მოვასწრებდი იქიდან მერე იქ მისვლას და მაგიტომ არც მიფიქრია თავიდანვე ბილეთის ყიდვაზე ჩალიჩი. არის დამიწყია და უყურეთ ერთად. ბევრ მოუყურეთ 8 მაკაცმა და რა თქმა უნდა განსხვავებული ემოციები არის სტადიონზე რო უყურებ, მაგრამ იქაც აი შეგზნება იყო რომ ეს 10 კაცი რაღაცნაირად ამათთან ერთად ვიბრძოდით რა ჩვენც და ყველა ეპიზოდს რო წურავდა, ყველა აუტზე რო ვირიხარდა, ტარს რო უკრავდა, აი და ჩვენც მაგრა გავიწურეთ და ძალიან დავიღალთ. ხო, მესმის, იმიტომ მეც ვერ მოვახერხე მაჩზე წასვლა და რეპეტიცია მქონდა თეატრში და სცენაზე დიდი მონიტორი ჩავრთეთ და იქ მთელი ელისახეობა ყველა ერთად. მე მგონი ყველა ეგრე იყო, ანუ ვიღაცას ვინმეს თუ რამე საქმე კონდა თან სამუშაო ამბავში, სად რაღაცაში მაინც სადმე უყურებდა ტელეფონში ან რაღაცაში, ხო. მე მგონი იშვიათად არის შემთხვევა, რომ მთელი ქვეყანა ასე ერთ რაღაცას უყურებს ხო ყველა. და ის მოხსოვს, რომ აი მორჩა თუ არა მათში გარეთ გამოვედი და ეს სხვა ხალხი ყველა უცხო ადამიანი მოდიოდა, მეხუტებოდა, მიულცავდა და სამ ეგ არის აი 91 წლის 13 მაისზე რაც მამაჩემს აქ მოყოლილი რა ხდებოდა თბილისში, აი მე რამოცემით ვიცოდი რა გამბავი და ყო ჩვენ მოვესწარით მაგას და მე აი ჩვენს შეგვეძლება რომ რამდენ წარმატებას არ უნდა მივაღწიოთ მომავალში, რამდენ ტურნირზე არ უნდა გავიდეთ, ეს პირველი იყო და ესეთი ემოცია ალბათ აღარ იქნება და მაგიტო ეს არის ყველა ვარიანტში ესეთი დღე არ უკვე მახსოვრება ცხოვრების ბოლომდე და მე მოუყვებით ახალ თაობებს, ვინც ამას ვერ მოესწრო. აი რას ფიქრობ, ჯგუფურ ეტაპს თუ გადავალხოთ, თუ გვაქვს რამე შანსი? შანსი კი როგორ არ გვაქვს, მაგრამ როგორი ამბავია ეს, არ ვიცი. აი მაგრამ ვიცი რა, რომ ვიცოდე. არ ვიცი რა განწყობა მქონდეს, ან ოპტიმიストური, პესიმიストური. მე ოპტიმიストური განწყობილი ხო ყველაფერი. ხო, აი მე ვერ ბოლომდე. ოღონდ იმიტომ რომ პესიმიストურად არ ვარ. უბრალოდ როგორი დამოკიდებულება და მიდგომა მაქვს, იცი რომ თუ თქვათ სამი თამაში კარგად ვითამაშეთ, აი კარგად ვითამაშეთ, რაღაცა დასამახსოვრებელი გავაკეთეთ, კარგი გოლები გავიტანეთ, რომ მაგ შემთხვევაში კვალიფიკი ვიქნები რა შედეგის და მიუხედავად. თუ ხა რა თქმა უნდა არ წავაკეთე დიდი ანგარიშები. მაგრამ ზოგადად მგონია რომ შანსი ჯგუფიდან გასვლის არის, იმიტომ რომ არც თურქეთია დაუმარცხებელი და არც ჩეხეთი. ჩეხეთთან ცოტა მაინც მეტნაკლებად პესიმისტურად ვარ განწყობილი, უფრო თურქეთზე უფრო მგონია რომ შანსი გვაქვს რა, იმიტომ რომ ძალიან არასტაბილური გუნდია თვითონ ეს თურქეთიც. ანუ ესეთი ხასიათის გუნდია, შეიძლება გამოვიდეს მოედანზე და ძალიან ძლიერ გუნდს, ძალიან მაგრად ეთამაშოს და მოუგოს და მე უსუსტეს გუნდთან შეიძლება წააგოს. იგივე ლუქსემბურგთან მაგალითად ჩვენ რომ მოუგეთ 3-3 აქვს ნათამაშები, ისე რომ რაღაცა ძლივს გადარჩა წაგებას. ლატვიას 3-0 უგებდნენ, 3-3 დამთავრდა, 3 გოლი გაუტანა ლატვია. უსუსტე სიგუნდია ლატვია, რა ვიცი, ეგეთი სუსტი გუნდი ჩვენ არ შეგვედრია მე მგონი. და ისეთი გუნდია რა, რომელთან შეიძლება თუ თამაშ წაგივიდა, იმათ ძალიან აერიო საქმეები და ხასიათი გაუფუჭდა და მოუგო. ჩეხეთი უფრო ცოტა სიცოცხლიანი დაალაგებული, დისციპლინირებული, ფიზიკურად ძლიერი ტიპები არიან და ეგეთებთან გვიჭირდა ხოლმე ეს უთამაში. მაგრამ საბერძნეთს ხო მეტნაკლებად სტილით ეგეთი გუნდია და ამათთან აგერ თამაში არ წავაგეთ ხო, ფაქტია. პენალტებში კი მოუგეთ, მაგრამ თამაში არ წაგვიგე. აი ეს მომენტი იყო ისეთი, რომ აი ცუდად რო გავხდით ყველა 92 წუთზე. ყარა რომ აქედან საჯარი მოშედის. მოლოდინი გაქრო, რაღაც შეიძლება მოყვეს მაგას სერიოზული და. ხო, აი ისიც მაინტერესებს თუ ახერხებ ეხა ევროპის ჩემპიონატზე რო წახვიდე უყურო მოჩებს. ერთ თამაშზე მივდივარ კი ჩეხეთთან მაგიდის დერბიში ევროპაზე მოვიგე. ფინალი, სპოილერი აღარ იქნება, მე თვითონ დიდი ხანია დევს უკვე ეპიზოდი და
მაგალითად ვინც ვერ ახერხებთ რომ წახვიდეთ ევროპის ჩემპიონატზე და გაიცროთ საქართველოს მატჩებს, მაგალითად მე, შეგიძლიათ სახლში კომფორტული გარემო შეიქმნათ, უყუროთ ტელევიზორში ამ კონკრეტულ მოდელს განახლების სიხშირე 120 Hz, ხოლო გამოსახულება 4K, რაც ძალიან ძალიან რეალისტურ კადრებს გვაძლევს და ну, რა თქმა უნდა, იმ შედეგს ვერ მოგცემთ, რაც ნოეთა სოციალურად რო უყუროთ, ხო, მაგრამ მაქსიმალურად მიახლოებული. მაქსიმალურად, აი, რატო ატოვან მაქსიმალურად იქხართ მეახლოებული და ასევე ხმაც, ღერადობაც ისეთი აქვს, რომ ბოლომდე იგრძნობ ამ სიამოვნებას, რაც არის მატჩზე. დატო შენ გაზრით ამ მოცელ მომენტში ევროპის ჩემპიონატზე რომელია ყველაზე ძლიერი გუნდი? და ვიცი რა, ყველაზე დიდი შანსი. აუ, არ ვიცი, რთული სათქმელია. ინგლისი ყველა ვარიანტში ერთ-ერთი ფავორიტი მთავარი იქნება ჩემი აზრით. საფრანგეთი. ალბათ პორტუგალია. ყველაზე კარგი შემადგენლობა პრინციპში მაქვს სამსხავს. გერმანიას ვიტყოდი მასპინძელი რახანაა, მაგრამ ცოტა უცნაური შემადგენლობა მიყავთ ამ ევროპის ჩემპიონატზე, ძალიან ბევრი კარგი ფეხბურთელი დატოვეს და არ ვიცი, მაგით ცოტა რთული იქნება. ის სამი ნაადათ ყველაზე ესეთი გამორჩეული გუნდია და ნუ ჩვენ მაქვს რა გაგვიმართლა ცოტა რომ ერთ-ერთი ყავს ჯგუფში. მე თქვა. სიტაიშვილის მომენტი ძალიან. ეგეც ისეთი იყო და ესეც ბოლო წამებზე მიქაუტაძის გული რომ ამოვარდაკინავამ. რა კარგი ფერებია სხვა შორის და როგორი სასიამოვნოა სპორტის ყურება თუნდაც. აჰა. მოდი თან უყუროთ მაიც ცოტა და ესეთი რაღაც მაქვს, კითხვები მაქვს. რაც დიდში მეცადუსი, რა შეგვიძლია. არის რა კითხვებია თუ რა სამოვიღებ ეგარიც. ხო. არა, ეგრო იცოდე შემეშინდებოდა. რა სამოვიღებ ეგრო იცოდე შემეშინდებოდა. თუმცა შეიძლება იცოდე ეზობი ორი წვანეა, ვიანო ვითელი. არა, რა. ამოვიღო კითხვა? ხო, მიდი. ეს ანუ რენდომ თემების ვარიანტი გვაქვს ახლა? მახარ არ გუჩილო. ჰუ, რა არის ყველაზე უსარგებლო სუპერ ძალა, რომელიც შეიძლება კონდეს ფეხბურთელს? ვა! სუპერ ძალები, ანუ რაც კომიქსებიდან ვიცით სუპერ ძალები, ხო, ეგეთი. ყველა რაღაცა სასარგებლოა. ხო, ეხო მეც დავფიქრე, ყველა რაღაცნაირად საჭიროა. ვაი, რაღაცა ხო, როგი იწელება ხელს წელო, ეგეც გამოგადგებოდა მეკარე რო იყო. უჩიმაჩინი რო გაქრობა რო შეგეძლოს, უცებ გაცხებოდი გოლს გაიტანდი. აა, სწრაფად სირბილი გასაგებია, დროის შეჩერება გასაგებია. ფრენო? აა, ფრენო, ხო, მაგარი იქნებოდა, წარმოიდგინე, აფრენდებოდი, ჩამოფრენდებოდი სუპერმენი ვით რაღაცებს. აი, ბეტმენი რო იყო ვერაფერისაოდი ალბათ ხუცემდი ვიღაცას თორემ და გაგაგდებდნენ მე. ბეტმენობა და ბეტმენი ხო მე ვიცი, მე ვიცი სუპერძალა. მე სუპერ ხო, პრინციპში სუპერძალა არა. სუპერძალა ფული აქვს ბევრი. ვოლვერინი სუპერძალაა ესა. შეიძლება ჩავთვალო სუპერძალა არა. ეს უნარი აქვს, ამიტომ ეგეც რაღაც ხრივ საჭირო. აუ, აუ, ეხა ომში ყველაფერი ფერბუთი. სუნთქვა შეიძლება. ეგეც სუპერძალა არის? რავი, კი. ვიღაცას ექნება. ვიღაცას ექნება. ხო, აი, წყალბურთელებს გამოადგებოდა. ფეხბურთელებს არა, ბაზარი არა. აი, წყალქვეშ სუნთქვა რო შეეძლოთ, კი. კი, ფენი. აი, რაი პასუხი გავეცით. აი, ესეთი კითხვა პირდაპირ ძალიან, რამდენი თამაშს მოგების შანსი გვაქვს ჯგუფურ ეტაპზე? მოგების შანსი ჯგუფურ ეტაპზე გვაქვს 3-ის. იმიტომ რომ სამ თამაშს თამაშობ სულ. რამდენს მოიგებთ ეგარ ვიცი. რეალური შანსი, ოდი ვიტყვი 1/9-ს, იმიტომ რომ აი ერთის ძალიან რეალური მგონია, იმასთან 1/9-ი. აი, რომელთან, ან პორტუგალიასთან ნაკლებად მგონია, აი ხა არაფერი რაღაც განსაკუთრებულს არ ამბობ ამით. შესაბამისად, ან ჩეხეთს უნდა მოუგოთ, ან თურქეთს. და მაგით ერთ-ერთს მოუგოთ და მეორესთან ფრეხ თქვა და იქნებოდა იდეალური ვარიანტი. აი, გარი ჩემთვის იდეალური სცენარი რომ ერთი მოუგოთ მეორე ფრე, ესე გრუფიდან გავდივართ ყველა ვარიანტში და ეგ ძალიან რა იქნებოდა. აი, მინდა. რა გასათობია? შემდეგაც ეპასუხო. მე რა? შენ გაიცნობინე. აა, რაზე იტყოდი უარს სამუდამოდ ფეხბურთის ყურებას და YouTube შორის. ანუ ან ფეხბურთს უნდა უყუროს, ან უარი უნდა თქვა, ან YouTube-ზე. ანუ ან ფეხბურთს ვეღარ უნდა უყურო ვერასდროს, ან YouTube-ს ვეღარ უნდა უყურო ვერასდროს. აუ, რა ბოროტი კითხვა. ეხა ვინ შეადგინეთ ეს ვისი არის? აუ, რა ბოროტი კითხვა. იცით, ჩემთვის უფრო ლოგიკური იქნებოდა ფეხბურთის ყურება თუ მუსიკის არმოსმენა. ხო. აა, რა YouTube-ზე? ხო, აი აი მანდ. YouTube-ზე ვიტყოდი უარს. იმიტომ რომ ფეხბურთი, რა ვიცი, ბავშვი ჩემ ბავშვობაში YouTube-ი არ იყო და მაინც ფეხბურთს უყურებდი, კარგად ვიყავი. და ასევე ფეხბურთს რო აღარ უყურო, თავჩები პროფესიის გარეშე. და ჟიერი. ხო, მაგრამ მაგითო არჩევანის ალტერნატივაც არ მაქვს. მაგითო ხედავ ფიქრობ მუსიკას გავწირავდი ალბათ. ფეხბურთის ასაგებლოთ, მაგის გამო თუნდაც რო საჭმელი მეჭამა მე, მუსიკის მოსმენაში საჭმელს არავინ გადაბიხდეს და ფეხბურთს უყურებაში მიხდიან პულს. არ ვიცი, მე ალბათ ფეხბურთს გავწირავდი. მე არ გიყვარს ფეხბურთი, სადაიმედო. დიდი გულშემატკივარი არ. კალაზბურთი რო იყოს YouTube-ში მოგეოდ?
YouTube. YouTube-ს მაგათ კი არა, ფეხბურთს მაგათ. ხო, კალბურთს ავირჩევდი. ანუ YouTube-ს გაწირავდი შენს. ჰმ? აი გინდა მე მეც ეს ეგ ვთქვი რა ფაქტობრივად. აბა ეხა ესავია დიდი, რაღაც მოკლე კითხვაა. ხო, და გინებაა, უბრალოდ ერთი სიტყვა წერია. რას დაარქმევდი ფილმს საქართველოს ნაკრებზე? ეუფ. რას დაარქმევდი ფილმს საქართველოს ნაკრებზე? ეს არის გაჩნია. ნუ თუ გადაიგე. ვინახე რა მომენტი არის ამ სუბაში. გოლი და ევროპის ჩემპიონატზე. ცოტა გამაჟრიალა ხ თავიდან ცოტა შორის. ო მე ნაკრებზე დღევანდელი ნაკრებ ანუ ნაკრების დასაწყისიდან რომ დღემდე მოვიდეთ ლოგიკური სახელი და ყოველს ბანალური იქნება და ზღაპრის ბოლო კეთილია, იმიტომ რომ აი ამ უბედურებაც გამოიარეთ და მე უცებესე დასაწყისი. აი დღევანდელ დღევან დასაწყისიდან დღევანდელ ნაკრებამდე რომ მოვიდეთ ეგ სახელი იქნება. ეხ შენ ამოიღე ეს ყვითელი. თეთრები დავტოვო. ყვითელი ბოლოს მოვიდო. აი, ახლა. ყველაზე უცნაური ადგილი სად გიყურებია ფეხბურთისთვის? ყველაზე უცნაური ადგილი სად გიყურებია ფეხბურთისთვის? ტელევიზორში ანუ ხო? ხა იმიტომ რომ შეიძლება სამე აჰა სადაც ვიღავი და ვიღავ ტიპები თამაშობდნენ და ეგეც ფეხბურთს ყურებათში გადის ხო? ხო რა უცნაური ადგილი სან პანტეონში არ ყოფილვარ. ეგეთი ასაკოვანი არ ვარ. იქ მე არა ფეხბურთების საყურებლო. უცნაური ადგილი. ჩემი ვარიანტი ის არის თეატრში ალბათ სცენაზე ანუ ეგეთი სხვა უცნაური მე არ მქონია, ნუ ისეთი რომ. ეგეც არაა დიდად უცნაური. ხო, ნუ ჩემთვის მაინც როგორც ესეთი ძალიან ესეთი გულშემატკივარი. ამას წინ სტუმრად ვიღავ ერთ ადგილას და იქ მითხეს ყველაზე უცნაური ადგილი სად გიბანავიაო. ხო და იქაც ვერ გავიხსენე ეგდან, სამომისად იქაც რაც უპასუხო და ახლა დიგონდა თქვა, უცნაურად მიყურებია. ანუ უცნაურად მაქნა ბანავები 90-იანებში მეებით. სალსო ისხავ. და უცნაურად მიყურებია ფეხბურთი ასევე 90-იანებში ბოლოს, ოღონდ პატარა ესე ტელევიზორი მქონდა, რომელიც ბატარეაზე მუშაობდა და აკუმულატორზეც. ო, და აკუმულატორი პატარაც საჭირო იყო, საკმარისი იყო. და ეს პატარა აკუმულატორი მქონდა და დაჯდა თუ რაღაც და мама ჩემს მანქანიდან ამოვატანე მანქანის აკუმულატორი და იმაზე დავაერთე და უყურე იმას, რა ქვია. და თამაში მახსოვს, რაიო ვალეკანო ბარსელონას უყურე. რამდენიმეს უყურე, მაგრამ ეგ მახსოვს, აი ესე კარგად, იმიტომ წააგეს, ან რამდენი ვიწვალე. აა მაინც წააგეს 3-2. როგორც მოსო 3-2 მოს. და ძალიან იმედგაცრუებული და დაბრაზებული ყავი. სხვა არ მახსენდება ისეთი უცნაურ ადგილას რომ მეყურებინას, ან უცნაურად. აი ეგ ხოლმე ძირითადად და შუქი რო არისო აკუმულატორზე და უთების ყურება. იმაში რომ წარმოგიდგინა რომ ესე ტელევიზორში შეიძლება და ყურება. ალბათ არ გეცხინებოდა ბარსელონას აგებდა. მომავლიდან რომელიმე თამაშის ყურება რომ შეგეძლოს ამ ტელევიზორში რომელს უყურებდი? ევროპის ჩემპიონატი ეხლა არის, მალევეა და. ხო, ამიტომ ხო, მაგას მეც არ ავირჩევდი მაგას. ხო, მაინც მოვა ახლა. იმედი მაქვს რომ გავკაჩავ იქამდე და არ მოკვდები ერთ თვეში და ეს ვიდეოს ამ დაიდება თუ მოკვდი, დამე დააწერეთ მე ბოლოში. აუცილებლად. დატო მიყვარხარ ამაზე. მიყვარდი. 26 წლის მსოფლიოს ჩემპიონატის ფინალს. ანუ შემდეგ მსოფლიო ჩემპიონატის ფინალს უყურებდი? ან არა, მაინც ახლა სხვა ახლა სხვა მიმართულებით წავედი საერთოდ. ეგ ისე იდეალურ ვარიანტში უყურებდი მაგას, მაგრამ მეორეს ხო? მერკანტილიზმი ჩამერთო ახლა. ხვალინდელ რა მეთამაშს ავარჩევდი? ჩაუძებოდი ხოლმე უყურებდი. ზეგ მანქანას ვიყიდდი. ჩვენიერი ვარიანტი. იმ დღევანდელი ამ დღეს აი თამახალინდელი თამაშს უყურებდით. ფილმიც არის ეგეთი 90-იანი 90 წელს და თუ არ ვცდები გადაღებული, ან 11-ში იქნება გადაღებული ქართული ტელევიზორი პია. ტელევიზორი რომელიც ერთი დღითაც. და არგენტინა კამერუნის თამაშს უყურებს იქ. არავის არჯერა და რო ცემე ხო? ეგა. მოუგებს რო კამერუნიო რო ერთობა და რო არავის არჯერა. გიჟიაო ეს. ხო. ეგეთ რაღაცას გავაკეთებდი და ნუ კიდე Back to the Future-ია ის. სპორტის ის როა ალმანახი ხო? აი ერთ თამაშს აი ესეც სიამოვნებით უყურებდი. მოკლედ ისე, ჩემი პირადი სიამოვნებისთვის უყურებდი 2026 წლის მსოფლიო ჩემპიონატის ფინალს. მაინტერესებს რა იქნება. მეორე პირადი სიამოვნება და მერკანტილური კუთხით უყურებდი ევროპის ჩემპიონატის რამე თამაშს 15 ივნისიდან. არა, მოდი იცი რა ვქნათ. მოდი ბარემ ბოლომდე მიმასვნათ. გავისწოროთ და სამი თამაში ხო არის დღეში და სამივეს უყურებდი. აი ჩაუძდებოდი 9 საათი, გადავაბამდი სამივე თამაშს უყურებდი და შენს გიყიდდი მანქანას მე. ჩვენი არ მეც მაწყობს ეგ ვარ. შეთანხმდით. კარგი. ეხა ჩავთოთ რომ მორჩები ჩაწერას მე ჩავთოთ. 15 ივნისიდან ჩავთოთ ამ სამი თამაშია მაგის თუ არის.
ხო ისე მანქანა მანქანას ხო არ აორჩიო ბარო ეგ მერე ჯერ უყუროთ და მოვიწევთ ოპერჩეთ ხო და ხვალ ხვალი და მანქანას არჩევა დავიწყოთ კი ბატონო აუ სულ ეს იყო ჩვენ ამით დროებით დაგემშვიდობებით და წარმატებები ევროპის ჩემპიონატზე საქართველოს ნაკრებს. რა შეიძლება TCL-ის ტელევიზორს და საუნდბარს ალტაში სპეციალური შეთავაზებები დაგხვდებით. მოდი წარმატებები ვუსურვოთ საქართველოს ნაკრებს. წარმატება საქართველოს ნაკრებს და იმედია რომ ყველას რა მოლოდინიც გვაქვს რომ ჯგუფიდან გავალთ, ჯგუფიდან გავალთ. ჯგუფიდან გავალთ. მე რა ნახოთ მე უკვე Sky is the limit. ნახოთ. კარგად.